რის გამო გადავხტი? რის გამო გადავხტი და სასტუმრო ემირალში წავედი ბათუმში. ემირალს იმიტომ ვირჩევ, რომ სულ საინტერესო ხალხი ისვენებს აქ და ყურს ვუგდებ ხოლმე. ამ შემთხვევაში წყური დავუგდე. რაღაც უცნაური წვილი იყო. გამოვედი აივანზე, ისეთი კარგი ამინდი იყო. ამ დროს კი დავინახე ჩემი მტერი. ჭანჭლებია ან დგივიას ცოლი ირმა. მის დასანახად დავიწყე ცეკვა, რომ აი არაფერი არ მადარდებს, ემირალდში ვისვენებ, გასკდი გულზე მეთქი. თვითონ მე მგონი ქობულეთიდან იყო გადმოსული ბათუმში. მე ვცდილობდი გამეღიზიანებინა. ესე იგი მთელი ემირალდი ფეხზე დგას, რის დიქცეთ და თუნა პატივიო არ ვიცითო. მირეკავენ და ხან რას მთავაზობენ, ხან რას. ამ დროს დავინახე ირმა ხეზე როგორ იყო ამძვრალი, რომ ჩემთვის ეთვალთვალებინა და აბა რას მეუბნება, შენო ვიღაცა ყავს საყვარელიო და მან მაგიტო ხარ შესული ემირალდშიო. გავღიზიანდი და ვიფიქრე გადავხტები ვეცემი მეთქი, მაგრამ ხეს ავწდი.